ეროვნული რეკორდზე. კულტურის სამინისტროში ქართული ლიტერატურის უცხოენოვანი თარგმანების პრეზენტაცია გაიმართა. 2014 წელს განხორციელებული პროექტები მინისტრმა მწერლებს, მთარგმნელებს და გამომცემლებს წარუდგინა. გასულ წელს 10-ზე მეტ ქვეყანაში 28 საერთაშორისო პროექტი განხორციელდა, 40-მდე ქართველი ავტორის ნაწარმოები კი 12 ენაზე ითარგმნა. ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, ეს ერთის მხრივ ზოგადად ქვეყნის კულტურის პოპულარიზაციას ადგება ძალიან პოზიტიურად, ქვეყნის იმიჯის პოზიტიურ დამკვიდრებას, ზოგადად ქვეყნის ცნობადობის ამაღლებას. მეორეს მხრივ ეს ჩვენ ავტორებს, ჩვენ მწერლებს აძლევს ძალიან დიდ სტიმულს, აძლევს მათ საშუალებას გავიდნენ სხვადასხვა უცხოურ ბაზრებზე. 28-მდე პროექტი დაფინანსდა საზღვარგარეთ, 50-მდე ქართველი ავტორი 17-მდე უცხო ენაზე ითარგმნა, რაც მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. შესაბამისად, ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი თავისი უცვლელი პრიორიტეტებიდან გამომდინარე მომავალ წლებშიც გააგრძელებს ამ მიმართულების უფრო მეტად განვითარებას.